Impact Hub Tbilisi წელს ნომინაციაში საუკეთესო საერთო სამუშაო სივრცე Euroasian Startup Awards-ის რეგიონული გამარჯვებული გახდა. 2023 წლის მარტში კი Impact Hub Tbilisi Კოპენჰაგენში მიემგზავრება. ჩვენ ამაზე აუცილებლად გავამახვილებთ დღესკვლადობას, სადაც უკვე გლობალურად მსოფლიოს საერთო სამუშაო სივრცეებს გაუწევს კონკურენციას, რას გულისხმობს პროგრამა Go Green და ბევრი სხვა მნიშვნელოვანი თანამედროვე წარმატებაში. ქეთი ებანოიძე ჩვეული სასარგებლო აქტივობით უკვე სტუდიაშია. ქალების ნარატივი Impact Hub Tbilisi-ს თანა დამფუძნებელი მას პინძლობს ქეთი უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. Რეგალიური ჩამონათვალი როგორც ყოველთვის ვრცელია, თუმცა ისევ Impact Hub Tbilisi-ზე შევაჩერებთ ყურადღებას. Ილარ ფიდობის და მადლობა მოწვევისთვის როგორც ყოველთვის. Აი, მე შემიძლია ახლა ძალიან მშვიდად ფეხი ფეხზე გადავიდე, როგორც ასე ვიტყვი ხოლმე და ქეთის უსმინო სიამოვნებით, იმიტომ რომ სათქმელი ძალიან ბევრი აქვს, მიღწევების ტირაჟირებაც ძალიან მნიშვნელოვნად მოგვიწევს, იმიტომ რომ აი სანამ თქვენ წარმატებაზე ვისაუბრებთ ქეთი, მინდა დავიწყოთ Impact Hub Tbilisi-ს ზოგადად შექმნის იდეით, იმიტომ რომ ახალი მაყურებელის გვიყურებს დარწმუნებული ვარ ახალ სტუდიაში ვარ დღეს. ქეთი კი უკვე ოჯახის წევრია, რესპონდენტის ამპლუაში, თუმცა და როდის დაიწყო იმ პირველი ნაბიჯების გადადგმა, რომელმაც დღეს უკვე მოგვიყვანა ძალიან ბევრ გამარჯვებამდე და საამაყო პროექტამდე. ჩვენ დავიწყეთ Impact Hub Tbilisi-ს შექმნის აზრი დაიბადა 2016 წლის თებერვალში. ჩვენ ვართ სამი თანადამფუძნებელი და სამივე ვართ ძალიან ღრმა ბავშვობის მეგობარი. 2016 წლის თებერვალში დავიწყეთ ამ კონცეფციაზე მუშაობა და უკვე 2016 წლის ოქტომბერში გავხსენით Impact Hub-ი და ეს იყო რაღაცა რეკორდული მაჩვენებელი, იმიტომ რომ ეს Impact Hub-ი იცით რა არის, საერთაშორისო გლობალური ქსელია და 100 მეტ ქალაქში არის და საშუალოდ ესე გვეუბნებოდეთ. ეხლა ხო დაიწყეთო თქვენო თებერვალში, საშუალოდ დაგჭირდებათო 18 თვეო, რომ ეს ლიცენზია მიიღოთო, გახსნათო და კარგი თქო ჩვენ უთხრეთ რომ დავიწყეთ ეს ყველაფრის მომზადება, ესე სწრაფ-სწრაფად გადავედით შემდგომ ეტაპებზე, რომ რამდენი თვე დაგჭირდებათ ჩვენში თებერვლიდან ოქტომბრამდე, რა 7 თვე, 7 თვეში ფაქტობრივად. 18 თვე ძალიან ბევრი იყო ნამდვილად. Უცებ გავხსენით ოქტომბერში. დღეს რას თავაზობს Impact Hub Tbilisi? უამრავ თაყვანისმცემელს, უკვე შემოხმარებელს აღარ დავარქვით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თაყვანისმცემელი ყავთ და იმ მნიშვნელოვანი პროექტების არსის გამზიარებლები, რომელიც იდეაც ნამდვილად აერთიანებს საზოგადოებას და ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართ სიყვარული და რა თქმა უნდა ის წარმატებული პროექტები, რომელიც მსოფლიოს აერთიანებს და ის არის დავარქმევდი ასე თანამედროვე წარმატება ზოგადად მსოფლიო მასშტაბით და საქართველოსზე მორგებული უამრავი საინტერესო პროექტი და სიახლე. აი ამ და ნოვაციას რომ სთავაზობთ დღეს კიდევ ერთხელ აღვნიშნე უამრავ თაყვანისმცემელს. Რა არის ამის მთავარი დავარქვათ ასე არსი, რომელიც გაძლიერებს და არ ჩერდებით არასდროს და ყოველთვის სიახლეზე ხართ ორიენტირებული, თანაც რამდენიმე საქმეს ერთად ითავსებთ. Და რას გულისხმობს დღეს სწორედ Impact Hub Tbilisi მათთვის, ვინც ახლა შეუერთდება თაყვანისმცემელთა რიცხვს? ჩვენ ესე იგი თავიდანვე, როდესაც გადავწყვეტთ, რომ გვინდა საერთო სამუშაო სივრცის გახსნა თბილისში, ჯერ კიდევ მხოლოდ ერთი საერთო სამუშაო სივრცე არსებობდა მაშინ და ჯერ კიდევ კონცეფცია იყო საკმაოდ უცნობი ადამიანებისთვის და შესაბამისად დასაწყისში ყავდა ძირითადად მხოლოდ უცხოელი მომხმარებლები, მაგრამ მე ძალიან შეიცვალა, განსაკუთრებით პანდემიის დროს ძალიან მოიხიბლა ხალხი ამ საერთო სამუშაო სივრცის კონცეფციით. დღეს უკვე ფაქტობრივად 50-50-ზე ყავს ეს ჩვენი მომხმარებლები, ქართველები და უცხოელები. Თუმცა თავიდანვე ჩვენი მიზანი იყო, რომ შეგვექნა არამხოლოდ სივრცე, არამხოლოდ ინფრასტრუქტურა, რომელსაც შევთავაზებდით ადამიანებს მუშაობისთვის, არამედ აქცენტი გქონდა შინაარსზე და ძალიან გვინდოდა, რომ დაგვეტვირთა ჩვენი სივრცე სხვადასხვა პროგრამით, პროექტით და ასე შემდეგ. და ასეც დავიწყეთ პირველივე წელს, დავიწყეთ პროგრამა Social Impact Award, რომელიც სოციალური მეწარმეობის მიმართულებით ახალგაზრდებს ეხმარება სოციალური ბიზნეს იდეების წამოწყებაში და უკვე მე-6 წელია ჩავატარებთ ამ პროგრამას, ასევე საერთაშორისო პროგრამა და ამ ხნის განმავლობაში ძალიან ბევრ ახალგაზრდას დააინტერესა სოციალური მეწარმეობის კონცეფციამ და ჩვენნაირი ქვეყნისთვის, სადაც ძალიან ბევრი ხო სოციალური პრობლემა არსებობს, მნიშვნელოვანია, რომ ახალგაზრდებმა რაღაცნაირად თავენთი წვლილი შეიტანონ სოციალური პრობლემების გადაჭრაში. არიან აქტიურად ჩართულები. არიან აქტიურად ჩართულები, დასაწყის ეტაპზე რაღაცნაირად ცოტა გაურკვეველი იყო ეს კონცეფცია მათთვის, მაგრამ ყოველწლიურად უფრო მეტი ინტერესი მოდის ახალგაზრდებისგან და ამ პროგრამაში ძალიან აქტიურად ერთვება. ვინ ეხმარება გათვითცნობიერებაში? აი ცნობიერების ამაღლება ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ თანამშრომლობთ საერთაშორისო მასშტაბით ძალიან ბევრ ტრენერთან. ამ მიმართულებით ვინ ეხმარება ახალგაზრდებს? ჩვენ გვყავს მოწვეული მენტორები, თუმცა ჩვენ თვითონვე გავიარეთ გადამზადების კურსი, ეს რადგან საერთაშორისო პროგრამა არის, ისინი თავად გვეხმარებიან, რომ შევისწავლოთ ის ტექნიკები, როგორც რის მიხედვითაც შემდეგ უკვე გადამზადებას უკეთებთ ამ ახალგაზრდებს, შესაბამისად ეს პროგრამა მთლიანად დაყრდნობილია საერთაშორისო გამოცდილებას. თუმცა არ გვინდოდა, რომ მხოლოდ რაღაცნაირად სოციალური მეწარმეობის კუთხით წავსულიყავით, სწორედ ამიტომაც უკვე 2021 წელს ჩვენ გავიარეთ ასევე საერთაშორისო ამჯერად უკვე აქსელერატორის გადამზადების
კურსი, ესე რომ დავარქვათ და ჩვენმა საინიციატივო ჯგუფმა შეუქმნით სტარტაპ პრეაქსელერატორი, ამჯერად უკვე ტექნოლოგიური სტარტაპებისთვის და წელს ყავს უკვე მესამე ნაკადი მიღებული, საერთო ჯამში ანუ ეს სამივე ნაკადი 60 სტარტაპს აერთიანებს, რომლებიც ტექნოლოგიების გარშემო მუშაობენ, ასე ვთქვათ და ყოველ წელს ყავს ხოლმე ორი ნაკადი, გვაქვს ხოლმე ძალიან ისეთი საინტერესო და დიდი დემო დღე, სადაც ეს ჩვენი სტარტაპები ამ ინტენსიური მუშაობის შემდეგ წარდგებიან და თავენ შედეგებს აუდიტორიას უზიარებენ. ინვესტორებს, ხო. ეს კიდევ უფრო მეტ ინსპირაციას ბადებს. ხადია, Go Green რას გულისხმობს? ხო, ეს Go Green ეს ახალი ინიციატივა, რომელიც FS საქართველოსთან და სტარტაპ ბიუროსთან ერთად დაიწყებთ უკვე იანვრიდან. პროგრამა ჩაეშვა პირველ ნაწილს უხელმძღვანელებს სტარტაპ ბიურო და ეს იქნება უფრო მეტ ცნობიერების გაზრდა, ისეთი საკითხების შესახებ, როგორიც არის გარემოს დაცვა, პლასტიკის ეკოლოგია და ასე შემდეგ. დავისწარე ერთ-ერთ შეხვედრას და ძალიან საინტერესო ბიზნეს იდეები წამოიჭრა სტარტაპები, რომელიც ნამდვილად ძალიან საინტერესო კონცეფციებს აერთიანებდნენ. აი, აქტივობა მინდა შევაფასოთ ქეთი სწორედ ამ მიმართულებით. გარემოს დაცვა, რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ამოცანაა მსოფლიოსთვის. საქართველო აქტიურობს ამ კუთხით სწორედ სტარტაპებში. იცით როგორ არის? აი, დაიწყო ახლა ნელ-ნელა ამ მიმართულებით მამაც გააქტიურება. ზოგადად სტარტაპ ეკოსისტემაც ხოლმე რამდენიმე წელია, რაც ესე ძალიან დაიქოქა და ახალგაზრდები ასე ძალიან დაინტერესდნენ სტარტაპის კეთებით, ასე ვთქვათ. ძალიან გვინდა, რომ აი ეს ფოკუსიც უფრო მეტად და მკვეთრად დავანახოთ ახალგაზრდებს, იმიტომ რომ სოფლიო უკვე ძალიან ორიენტირებულია ასეთ საკითხებზე, მდგრადი განვითარება, არ ვიცი, ეკოლოგია ხო და მნიშვნელოვანია, რომ ჩვენც აქტიურად ჩავერთოთ ამ მიმართულებაში და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ასეთი პროგრამის საჭიროება დღესდღეობით დგას საქართველოში, რომ მეტი ადამიანი ჩაერთოს იმაში, რომ წვლილი შევიტანოთ რაღაცა ქვეყნის მდგრად განვითარებაში, ეკოლოგიის გაუმჯობესებაში და ასე შემდეგ. როგორც ყოველთვის სასარგებლო საქმის გარშემო ერთიანდებით. Რა არის სამომავლო გეგმებში Go Green-ის მიმართულებით? Go Green-ის მიმართულებით ახლა პირველ ნაწილს სტარტაპ ბიურო უხელმძღვანელებს, სადაც გაცნობიტი კამპანიები ჩატარდება და რაც შეიძლება მეტ ახალგაზრდას მიაწოდონ ხმას, რომ ჩაერთონ პროგრამაში და უკვე იანვრიდან ჩვენ მივიღებთ სტარტაპებს აქსელერაციის პროგრამაში, სტარტაპებს, რომელთა ფოკუსიც იქნება მდგრადი განვითარება, ეკოლოგია და ასე შემდეგ. Და მათ სამი თვის განმავლობაში დავეხმარებით, რომ ეს თავიანთი იდეები კიდევ უფრო შემდგომ ეტაპზე გადაიყვანონ და რეალურად განახორციელონ. Impact Hub თბილისი წელს ნომინაციაში საუკეთესო საერთო სამუშაო სივრცე ევროაზიის სტარტაპ ევერსის რეგიონული გამარჯვებული გახდა. ეს მინდა რომ აი ესე გამოვაცხადო და უკვე აღნიშნე კიდე საწყისში, თუმცა ძალიან ისეთი. რას ნიშნავს ეს თქვენთვის? Რა არის ეს Global Startup Awards-ი? Არის ერთ-ერთი ესეთი ყველაზე მსხვილი სტარტაპ კონკურსი, ასე ვთქვათ, სადაც არამხოლოდ საერთო სამუშაო სივრცეები იღებენ მონაწილეობას, არამედ სტარტაპები, აქსელერატორები, ინდივიდები, რომლებსაც განსაკუთრებული წვლილი შეაქვთ სხვადასხვა მიმართულებით, ხო? და ყოველწლიურად იხსნება, ასე ვთქვათ, ეს საგანაცხადო ფორმა და ჩვენც წარგვადგინეს, შევავსეთ ეს ჩვენი აპლიკაცია და ეს ონლაინ იყო, პირველ ეს რეგიონული გამარჯვებულები გამოვლინდნენ ონლაინ და მე თვითონაც Impact Hub-ში კურსას ვედებით, მუსმენდი ამას და ვიცი, რომ გამოგვაცხადეს. იყო ძალიან ბედნიერი ემოცია. როგორც წიოდი, მთელი წევრები მოვარდნენ, გულოცავდნენ, მოკლედ ძალიან ისეთი ემოციური. ძალიან ემოციური იყო, რომელიც გადამდებია. მარტში გვექნება, ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება მარტის ბოლოს კოპენჰაგენში. უკვე ამჯერად რეგიონულად ხო რამდენიმე გამარჯვებული გამოვლინდა სხვადასხვა ნომინაციაში, ჩვენ საუკეთესო საერთო სამუშაო სივრცის ნომინაციაში გავემარჯვეთ და უკვე მარტში აი გლობალურად სხვადასხვა რეგიონში ვინც გამარჯვა, ყველა ასე ვთქვათ ერთმანეთს უწევთ კონკურენციას და გამოვლინდება იქ უკვე გლობალურად საერთო სამუშაო სივრცის საუკეთესო საერთო სამუშაო სივრცე. კეთი და აქ რამდენ კანდიდატს გაუწიეთ კონკურენციაში? აქ დაახლოებით 8 კანდიდატი იყო ჩვენს გარდა და გლობალზე არის სადღაც ასევე 10-მდე კანდიდატი. კოპენჰაგენში ძალიან ბევრი და დიდი წარმატება უნდა გისურვოთ და დარწმუნებულივად იქაც ასეთი ემოციებით შევიკრიბებით უკვე კოპენჰაგენიდან დაბრუნებულები და აუცილებლად ვიზეიმებთ გამარჯვებას. ეს თქვენ დაგაქვთ სხვა შორს ეს წარმატება. თქვენ სამუშაო სივრცეს ყოველთვის დააქვს. ახლა ჩვენ პირველად არ ხვდებით დღეს ერთმანეთს, ხადია ქეთი, ჩემ და სასიხარულოდ და საბედნიეროდ და უამრავი მაყურებლის, ხადია. და ის ფაქტი, რომ ყოველთვის დასახულ მიზანს აღწევთ და შემდეგ მოდიხართ შესრულებული მიზნებით და თანაც ეს ძალიან სასარგებლო პროექტების სახით ხდება, გვაძლევს კიდევ უფრო მეტ მოტივაციას და იმის ფიქრის საშუალებას, რომ რა იქნება მომდევნო გამარჯვება და კიდევ რა შემოგთავაზებს მეტი. რა არის ის მნიშვნელოვანი ინოვაცია? ეს არის ის ხაზი, რომელზეც
Keti Shebogtavozebs, Aracholobru, Gundtan ertat. Ra aris tsoret is ambis tkhrobis pirlo saertashoriso festivali regionshi, chven amaze visaobret da mindakhl shevakhsel moqlobs da dghes ras gulisqnobs, ras shendeks da monagars vitulit ukve am proektis am zalem mishnoloni proektis mimartulebit. Chven ambis tkhrobis saertashoriso festivali 2019 tsels davaputsnet Koda storistan ertat, Koda aris zalyan saintereso media platforma da pirleli tseli iqo martla zalyan rezonansuli, ase vtkvat, Koda 30-ze meti მომხსენებელი სხვადასხვა ქვეყნიდან, რომლებიც წარმოადგენენ აბსოლუტურად სხვადასხვა ინდუსტრიას. ამის შემდეგ ვთქვით, რომ ეს ფესტივალი უნდა იყოს ყოველწლიური, ყოველ წელს ჩვენ შევძლებთ ჩამოვიყვანოთ ეს ადამიანები და დაიწყო COVID-ი. 2020 წელს ვერ ჩავატარეთ, ვამბობდით, რომ ნუ არაუშავს, ვისაც ამ ჩვენ მომხსენებლებს, ვისთანაც ხაზზე ვიყავით, ვეუბნებოდით, რომ ნუ 20-ში ვერ ჩამოდიხართ, მაგრამ 21-ში აუცილებლად ქვეყნიდან ფესტივალი და იქ ჩამოხვალ, ნუ 21-შიც ვერ ჩამოვიდეთ. კარგად მახსოვს ეს საუბარი. 21-შიც ვერ ჩავატარეთ და აი წელს უკვე მოგვეცა შესაძლებლობა, რომ ჩაგვეტარებინა ფესტივალი, მაგრამ წელს უკვე უფრო ვიწრო ფოკუსი, ასე ვთქვათ, ავიღეთ ფესტივალის ფარგლებში, ოქტომბერში ჩავატარეთ, 15 ოქტომბერს ჰქონდა ფესტივალი და ამ ეტაპზე ეს იყო ერთდღიანი ფესტივალი და სრულად იყო ორიენტირებული უკრაინის ომზე, თემატიკა იყო და ფოკუსში იყო, ზეგის ფოკუსში იყო უკრაინის ომი და ყავდა ძალიან ბევრი საინტერესო სტუმარი, ასევე სხვადასხვა ქვეყნიდან. Იყვნენ, ყავდნენ ჟურნალისტები ნიუ-იორკერიდან, Financial Times-იდან და ასე შემდეგ, ყავდნენ ძალიან საინტერესო უკრაინელი ისტორიკოსები და ფილოსოფოსები, რომლებიც ამ ომს უფრო გლობალურ ჭრილში და ასპექტში აანალიზებდნენ. Ძალიან ბევრი ხალხი მოვიდა, 300-მდე ადამიანი დაესწრო საერთო ჯამში ფესტივალს და ძალიან დიდი ინტერესი იყო ქართული აუდიტორიის მხრიდან და უკუ კავშირიც მივიღეთ ძალიან კარგი, თემატური სესიები იყო ძალიან საინტერესო. ეს არ არის თან კონფერენციის ფორმატი, ხო, როგორც არის ხოლმე, რა, მომხსენებელი ცალკე, მსმენელი ცალკე, ეს რაღაცა ინტერაქციული ფორმატი აქვს. ცოცხალი სივრცე, ძალიან ცოცხალი სივრცე, სადაც მომხსენებლებს და სტუმრებს აქვთ საშუალება, რომ გაცვალონ აზრები, როგორც სცენიდან, ასევე სცენის მიღმაც, ხო, ძალიან ესეთ კავშირების დამყარებაზე ორიენტირებული ფესტივალია, მოკლედ, და მომავალ წელს ამ ფესტივალს აუცილებლად ჩავატარებთ, გვინდა რომ დავუბრუნდეთ, ასე ვთქვათ, ძველ ფორმატს და ისევ სამდღიანი და უფრო მრავალ ინდუსტრიული გავაკეთოთ, რომ არ იყოს მხოლოდ ერთი მიმართულება, წელს მეტწილად ყავდა უფრო მეტად ჟურნალისტებზე იყო აქცენტირებული, თუმცა თემა იყო ყველასთვის საინტერესო, იმიტომ რომ ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც სიტყვაზე ეს თემა უკრაინაში მიმდინარე მოვლენები მტკივნეულია, ყველასთვის თემა საინტერესო იყო. მომავალ წელს ივნისში გეკმავთ ფესტივალის ჩატარებას და გვაქვს ერთი არაჩვეულებრივი სიახლე, რომ ამ ფესტივალის ფარგლებში პირველად ჩატარდება European Press Prize-ის დაჯილდოება ზეგ თბილისის storytelling ფესტივალის ფარგლებში და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ჯილდო ჟურნალისტებისთვის, ხო? და საქართველოს ჩამოვა ფაქტობრივად ყველა ქვეყნის ესეთი წამყვანი ჟურნალისტები, რომლებიც ჩართულები არიან ამ დაჯილდოებაში. ხო, ჟურნალისტებზე აქცენტი გაკეთებული თუ წამყვანებზეც, მაგალითად ოპრა უინფრის თუ ჩამოვიყოთ საქართველოში. ოპრა უინფრის არ ვიცი შევძლებთ თუ არა. ოპრა უინფრის დაუკავშირდება საინტერესო სტუმრები გვეყოლება. დარწმუნებული ვარ. კეთი, პირველადი პროფესიული არჩევანი სწორედ ჟურნალისტიკაა თქვენ შემთხვევაში. გენატრება თქვენი პროფესია. იცით რა, რაღაცა იმდა ხშირად მიიცევს თქვენთან. სამყარო სამყაროში თქვენთან. ზია, კი, მენატრება ხოლმე. პრინციპში ტელევიზიაც ასე არის, რაღაცნაირად თუ კი რამდენჯერ მე გქონია შეხება თუ კი გიმუშავია ტელევიზიაში, ეს ნოსტალგია ყოველთვის გაქვს, რომ გენატრება ტელევიზიაში მუშაობა. რა გადაცემას გააკეთებდით დღეს, რომ გქონდეთ საავტორო გადაცემა? აი, არ ვიცი, ალბათ ეხლა იმდენად გადართული ვარ, ასე ვთქვათ, ამ მეწარმეობის მიმართულებაზე, რომ ალბათ უფრო რაღაცა აი, აკაც განვითარებასთან დაკავშირებით მეწარმეობა, ხო, ალბათ უფრო ამ მიმართულებით. აი, ამდენი მნიშვნელოვანი გამოცდილების ფონზე, ამდენი სტარტაპის ფონზე, ამდენი მიმართულების ფონზე, რომელიც აერთიანებს მსოფლიოს და საქართველოს აქტუალურ საკითხებს, რა თქმა უნდა, რასაც თქვენ პულსზე, მაჯაზე გიჭირავთ ხელი და სწორედ ამ მიმართულებით ქმნით სხვადასხვა პროექტს და სხვადასხვა პროდუქტს მათ შორის. რომელია ყველაზე აქტუალური სფერო საქართველოში და ინტერესი ახალგაზრდების ჩართულობის? სოციალურ პასუხისმგებლობას აუცილებლად დაუბრუნდები ახალგაზრდობის მხრიდან და აქ მონაწილეობის მსურველებისთვისაც აუცილებელი და მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა გაგვიზიაროთ. თუმცა, აი, ყველაზე გამორჩეული ინტერესი საქართველოს საზოგადოებაში. იცით, ახლა რომ გადავხედო, მაგალითად, აი, განათლება
ba aris mainz actualuri, ძალიან ხო, ბევრი პროექტი და იდეა შემოდის, რომელიც დაკავშირებულია განათლებასთან და არაფორმალურ განათლებასთან. Როგორც ჩანს, ახალგაზრდებიც თავად გრძნობენ, რომ ამ მიმართულებას ჩვენ ქვეყანაში ნამდვილად ჭირდება გაძლიერება. Ანუ განათლების მიმართულება აქტუალურია ძალიან, ნუ ტექნოლოგიები ისევე როგორც თელ მსოფლიოში ძალიან საინტერესო გახდა ახალგაზრდებისთვის და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ტექნოლოგია გვაძლევს სწორედ შესაძლებლობას, რომ არ ვიყოთ კონცენტრირებული და ორიენტირებული მხოლოდ საქართველოს ბაზარზე, არამედ მასშტაბირების შესაძლებლობას გვაძლევს და ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ტექნოლოგიებით ინტერესდებიან. Ალბათ ეს ორი არის ყველაზე ისეთი ინდუსტრია, რომელიც აინტერესებს ახალგაზრდებს. განათლება, ტექნოლოგიები. Დიდი, ამდენი სტარტაპის ხელში თავად არ გაგიჩნდა რაიმე სურვილი. Ფიქრობ ხოლმე მე თვითონაც. Разве? Ай, არ ვიცი, რაღაცა იდეებს მე თვითონაც რაღაცებს. Არ გვიანოსებ ჯერჯერობით. Არა, აი, არაფერი კონკრეტული ესე არ არის, მაგრამ ზოგადად ეს სტარტაპერის ცხოვრების წესი ძალიან მომწონს და ჩვენც აი, ხა, მიუხედავად იმისა, რომ თვითონ Impact Hub თბილისი ხო, აი, სტარტაპს ვერ დაუძახებთ ხო, იმიტომ რომ სტარტაპი რაღაცა უფრო სწრაფად მასშტაბირებადი, უფრო ტექნოლოგიაზე დაფუძნებული იდეა არის. Impact Hub-ი არ არის ასეთი, ჩვენ ჩაულებრად მცირე ბიზნესი ვართ, მაგრამ აი, ჩვენთვისაც ეს რაღაცა ერთგვარი სტარტაპული მიდგომით გავაკეთეთ მე და ჩვენმა თანამშრომლებმა თანადამფუძნებლებმა და აი ეს რაღაცა 24 საათი არის რომ აი მუდმივად რომ მოცული ხარ აი ამ თემით და ეს რომ არ მთავრდება ხო რაღაც და სულ განვითარებას პოულობ სხვადასხვა გზით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Social Impact Awards-ზე კიდე მინდა გავამახვილო ყურადღება სოციალური მეწარმეობის მიმართულებით ყველაზე მასშტაბური სტუდენტური პროგრამა. Როგორ მიიღონ მონაწილეობა მსურველებმა საინტერესოა და რამდენ გუნდს გადაეცა დაფინანსება ჩვენ ეს გამოკრჩა ეს მიმართულება. 40-ზე მეტი გუნდი მა მიიღო დაფინანსება პირველად ესე ვთქვათ seed funding-ი საწყისი დაფინანსება თავიანთი იდეის განსახორციელებლად ამ ხნის განმავლობაში პროგრამა არის ყოველწლიური იხსნება ხოლმე მარტის დასაწყისში და შესაბამისად 2023 წლის მარტში გავხსნით ამ პროგრამას და ისეთი ძალიან არ არის ეს რაღაცა პროგრამა პროგრამისთვის უფრო მეტად არის რაღაცა 8 თვიანი საგანმანათლებლო კურსს ვეძახით ხოლმე ასე როცა ვახასიათებთ იმიტომ რომ იწყება ვორკშოპების ნაწილით სადაც ახალგაზრდები მოდიან ზოგი იდეით ზოგი საერთოდ იდეის გარეშე მოდის და იქვევე ხმარებით იდეების გენერირებაში ვორკშოპების შემდეგ უკვე გადადის შემდეგ ეტაპზე სადაც ეს მონაწილე ახალგაზრდები აგზავნიან განაცხადებს განაცხადების საფუძველზე მე ირჩევა უკვე ფინალისტი გუნდები და აი ამ ფინალისტ გუნდებთან ერთად უკვე მთელი ზაფხულის განმავლობაში მენტორები აქტიურად მუშაობენ, ეხმარებიან ამ ბიზნეს იდეის განვითარებაში და ოქტომბრის თვეში გვაქვს ხოლმე მე უკვე გამარჯვებულის გამოვლენა ამ დაფინანსების გადაცემა და გარდა ამისა ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ, იმიტომ რომ დაფინანსება არ არის თქვა ძალიან დიდი, ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ პროგრამის არის ის, რომ ისინი იღებენ ძალიან საინტერესო ცოდნას, რეალურად აქვთ შესაძლებლობა რომ წამოიწყონ ის იდეა, რითაც შემოვიდნენ პროგრამაში და დასკვნის სახით social impact award-ი რადგან საერთაშორისოა, ყოველი პროგრამის დასასრულს სხვადასხვა ქვეყანაში ხდება სხვადასხვა ქვეყნის გამარჯვებული გუნდების შეკრება ერთად და აი ეხლა ზუსტად 15-ში მიემგზავრებიან დღეს რაც ყია ხო 15-ში მიემგზავრებიან წლევანდელი ჩვენი გამარჯვებულები ვენაში სადაც ექნებათ შესაძლებლობა რომ გაიცნონ სხვა ქვეყნის გამარჯვებულები და დაამყარონ საინტერესო კავშირები. ნამდვილად გაცოლონ იდეები და შემდეგ თანამშრომლობა წაუძღოთ შემოგთავაზონ და ჩვენზე მორგებული საქართველოს წარმატებაზე მორგებული პროექტებიც ჩამოიტანონ. ვის როგორ შეუძლია მონაწილეობა მიიღოს მსურველმა? Ჩვენ Impact Hub თბილისის Facebook-ის გვერდი ძალიან აქტიური გვაქვს, ვებ გვერდი, მაგრამ ჩვენ სოციალურ მედიაში თუ გამოყვებიან, ყოველთვის ვანახლებთ ინფორმაციას, როგორც გითხარით, მარტში დაიდება, ასე ვთქვათ, გაიხსნება კოლი ამ პროგრამის და ყველას ნებისმიერ დაინტერესებულ ადამიანს 30 წლამდე, იმიტომ რომ ეს არის პროგრამა ახალგაზრდებისთვის და ასე არის, რომ 30 წლამდე ითვლება, რომ არიან ახალგაზრდები. ასე ითვლება. თუმცა ჩვენ არ ვეთანხმებით ამას. ახალგაზრდებს ვგრძნობთ. ძალიან კარგი იყო ახალგაზრდა. გულდაც ყვეკითხა 20 ასე ითვლება 20. თუმცა ჩვენ არ ვეთანხმებით ამ მოცებულობას და ახაც სტერეოტიპული მსხვრევა აუცილებელია ჩვენთვის. ქეთი, უღრმესი მადლობა, როგორც აღნიშნე, ფეხი-ფეხ გადადებით სიამოვნებით მოგისმინე ცხადია მნიშვნელოვან პროექტების შესახებ, რომელიც აერთიანებს არამხოლოდ Impact Hub თბილისის უამრავ თაყვანის მცემელს, არამედ უამრავ უკვე მოტივირებულ ადამიანს, რომელმაც დღეს გვიყურა და არაერთხელ გვიყურებს კიდევ სხვადასხვა გამარჯვებების ფონზე. ქეთი, უღრმესი მადლობა იმ დამოწყებებისთვის, იმ სასარგებლო პროექტებისთვის, რომელსაც ჩუქნით საქართველოს მოსახლეობას და არამხოლოდ აერთიანებს საერთაშორისო მიმართულებებს. ქეთი ებანოიძე, Impact Hub თბილისის თანადამფუძნებელი ერთ-ერთი რეგალით, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, როგორც ყოველთვის იმ მოტივაციით, რომელიც გვჭირდება და ვრჩებით კიდეც სწორედ დღევანდელი დღის ასეთივე მოტივაციით გასაგრძელებლად მოტივირებულები, რაც დაგვიტოვა ქეთი სტუდიაში. Thank you.